დან შეხვედრით. გალბატა მე დღეს პირველად გხვდებით თქვენ და მახარებს თქვენთან შეხვედრა. ბევრი ემოციები მაქვს. ყოველას მივესალმები ჩემს კოლეგებს. ყოლა ძალიან მენატრებით და მენატრება ის დრო და ველი ძალიან მალე იმ დროს, როდესაც ასე პირისპირ შეხვდებით ერთმანეთს. მ მე გახლავართ შიდა ქართლიდან გორის მუნიციპალიტეტის ტირთინის საჯარო სკოლის გეოგრაფიის მასწავლებელი იрма კაბულაშვილი. მა ერთითოთით რაღაცა ერთითოთით ბოდიში გიხდით კი ეკრაიზა ჩანს თქვენი გაზიარება თუ ამაზე გელავთ ყველაფერი გამოტანილია უკვე ხედავთ დიახ ერთითოთით Ah uh, tiens, il e baton. აუ ვაკტელებთ უკაცრავად რაღაც ტექნიკური ხარვეზი იყო. აა მინდა გითხრათ რომ ჩვენი სკოლას ურამდენიმე თვის წინ ჩაერთო ახალი სკოლის მოდელში და მიუხედავდა ამისა კომპლექსური დავალების როლი ჩვენი სკოლის საკადმონათო პროცესის უწყვეტი ნაკેલી გახლავთ და ჩვენ მანამდე ჩვენ საქმე ანოფაში ხშირად ვიყენებდით ხოლმე ასი ტიპის აქტივობებს ასე რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ეს აა რკატატის უკაცრავად ერთი წუთით რაღაცა აი გადავიდა კი აა იმ ნაწილზე აღარ შევჩერდები თქვენ ძალიან კარგად ისაუბრეთ ახალი სკოლის მოდელის შესახებ რეფორმის იმ ნაწილზე, რომელიც მოიაზრებს მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის პროცესში და რომ სწავლების პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია კომპლექსური დავალებების როლი და რომ 21-ე საუკუნის უნარჩვევების ჩამოყალიბებაში მოსწავლეებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ისეთი უნარების განვითარება, რომელიც მათ გახდის რეალიზებულს და გახდის შემოქმედებით ადამიანებს. ა თქვენ ყველას კარგად მოგხდენებათ უბრალოდ ხოლოდ ეს ისნაწილია, როდესაც წავიკითხავ ხოლოდ აუჩილებლობის გამო კონფუციც ნობელ გამონათხობს რომ მithari და დამავიწყდება, მაჩვენე და დავიმახსოვრებ, გამაკეთებინე და გავიგებ. აი სწორედ გამაკეთებინე და გავიგებ არის ფუნდამენტი, რომელსაც ეს ეფუძნება სწორედ მესამე თაობის ერონისს დავლო გეგმა და კეთების სწავლების პროცესში წარმატებული საგანგათლებო საქმე არის მიშულოვა ნერკოლია, ძალიან კომპლექსური დავალებაა. აი ამ დროის მოსწავლე ხალისი ძალ დატანების გარშემო ცენტრი საფუძვლი კონკრეტულ საკითხთან მიმართებით ქმის შემოქმედებით პროდუქტს რაც ყველაზე მნიშვნელოვანია სწორედ ეს შემოქმედებითი პროდუქტი და როგორც მოგახსენეთ ჩემი პედაგოგიური საქმიანობის ყოველ სხვა ეტაპზე კომპლექსური დავალების მსგავს აქტივობას ყოველთვის ვიყენებდი სხვადასხვა ტიპის გაკვეთილების ჩატარებით თუ არაფორმალური განხილების კუთხით ამიტომაა ჩემთვის ასახარული სწორედ კონსტრუქტივი კონსტრუქტივისტული პრინციპზე დაყრდნობით კომპლექსური დავალების შე თან ახალის ქიანის სწავლების მიზნით და მისი სისტემური დანერგვა სკოლაში. რადგან ჩემი სკოლა 2022 წლიდანაა ჩართული ახალი სკოლის მოდელში. იმედი მაქვს, რომ ტრენინგების გავლა ამ იმრთვლებით, დამეხმარება ეფექტური კომპლექსური დავალებების შექმნაში მოსწავლეებისათვის და სწავლასწავლების პროცესი მაქსიმალ ინტერესო გავხატო. ა ჩემი პირველი კომპლექსური დავალება განხორციელა მე-9 კლასში საქართველოს გეოგრაფია მოგეხსენებათ მე-9 კლასში ჩვენ რეგიონს სწავლობთ და როდესაც გავდიოდი აღმოსავლეთ საქართველოს ბუნებრივი აგურის ტიჩემს რეგიონს, ჩემს შიდა ქართს და ამიტომ ეს მნიშვნელოვანი თემა და მნიშვნელოვანი საკითხი იყო ჩემს მე-9 კლასში საგაპეთილო პროცესში აა სწორედ მოსახლეობისა და სამეურნეო საქმიანობის აა საქმიანობასთან დაკავშირებით აა ბავშებთან გაკვეთილზე, ბავშვებთან საუბრისას წამოიჭრა ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა. ვისაუბრეთ ძალიან ბევრ საკითხზე, ბევრ მიმართულებაზე. და წარმოიჭრა მნიშვნელოვანი კითხვა, რომელზედაც უნდა გაგვეცა პასუხი. და სწორედ აი ეს შეკითხვა უკავშირდებოდა თემაა ქართული ხილი ევროპულ ბაზარზე. ანუ სამიზნეობა გახლდათ მოსახლეობა და მეურნეობა, ქვეცნეობა ხილი, ჯიშები, ბაზარი, ხოლო საკითხი ქართული ხილი ევროპულ ბაზარზე. ანუ ჩემი კომპლექსური დავალების საკითხი გახლდათ ქართული ხილი ევროპულ ბაზარზე. აქ კიდევ ძერწმcodegenები რა თქმა უნდა არის ბუნებრივი გარემო, გავლენას ახდენს მოსახლეობასა და მეურნეობაზე, სხვა სხვა ქვეყნაში მეურნეობის ესა თუ ის დარგია წამყანი, რაც შრომის გეოგრაფიულ და ტილებას განაპირობებს. აა კომპლექსურ დავალებაზე მუშაობას მოവანდომე სამი წელი エストро минда გითხრათ რომ ესრო იყო ძალიან საინტერესო და თვითრთული და შემოქმედებითი ხოლო საბოლოო პროდუქტი მოსავლებმა წარგვადგინეს მოსწავლების სახით. დავალება შეასრულა კლასის 20-ვე მოსავლემ. აღსანიშნავია რომ მოსავლებისათვის ეს საკითხი იყო აქტუალური და სწორად დასמוマკითხავ და ამავე აქვე დავამატებ რომ აქტუალური იყო და ძალიან ნაცნობი მინდა გითხრათ და ამდენად ძალიან საინტერესო იყო სწორედ იმაზე ай амдро სწორად დასმული შეკითხვა თუ როგორ შეიძლება ქართული ხელი გახდეს მაღალ კონკურენტუნარიანი ევროპულ ბაზარზე და იგი იქცეს რეგიონის მოსახლეობის ეკონომიკური შესაძლებლების ძირითად წყაროდ? აი ამ საკითხმა ძალიან დააფიქრა ბავშვები. პრობლემას კი იცნობდნენ, მაგრამ როგორი გადაეწყოთ ეს საკითხი და ეს პრობლემა ამაზე აროფიქრიათ. და ამიტომ ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ყველა მათგანისათვის და თითეული მათგანი ძალიან მონდომები та აქტიურად ჩაერთო დავალების შესრულების პროცესში. რა თქმა უნდა, ბავშებს სწორედ მათი ინტერესიდან გამომდინარე, რომ საკითხი იყო ძალიან აქტუალური და მათთვის ძალიან საინტერესო, თუ როგორ შეიძლება დაგვადგინო ეს პრობლემა, აა მე რასაკვირველია შევთავაზე ბავშვებს დავანების პირობა, რომ მათ თავი წარმოედგინათ როგორც რეგიონის წარმომადგენელად და როგორ შეძლვნენ რომ რეგიონის მოსახლეობის მოსახლეობისათვის ეს საკითხი დადებითად გადაჭრილიყო და მეხილობა გამხდარიყო მათი ძირითადი შემოსავლის წყარო. ბავშვებს უნდა ამისათვის მათ უნდა შეექმნათ მოხსენება, უნდა გაეკეთებინათ მოხსენება, როგორ წარდგებოდ და რა რა წარმოachen და სწორედ რეგიონის ხელმძღვანელი რა უნდა შეეთავაზებინოთ და მიეწოდებინათ აвисиი მოხსენებით რეგიონის მოსახლეობისთვის. ამისათვის ბავშვებს შეიძლება შეეთავაზე რამოდენიმე საკითხი, რომელიც უკეთ რა წარმოჩენილია ყო მათ მოხსენებაში და ესენი გახლდათ რეგიონის ეკონომიკური განვითარებისათვის ხელის სარმოების უძი დესიმნიშნულობა, ზესაუბარი ევროპული ბაზრის აუცილებისათვის ეკოლოგიური ცოფთა პროდუქციის წარმოების აუცილებლობა, ზესაუბარი ხილის ახალი პროდუქტიული ჩიშების შემოტანა და თანამედროვე სტანდარტებში დაბმისი ბაღების გაშენების აუცილებლობა, ეკოლოგიური ცოფთა ხილის მოსაყვანად თანამედროვე ბიოლოგიური საშუალებების გამოყენება, სამაციო მეურნეობის მოწყობის აუცილებლობა, პროდუქციის გასაღებისათვის რეკლამირების მნიშვნელობა. აა მინდა გითხრათ რომ სწორედ აი ამ თელი პერიოდის განმავლობაში კონგრესსა და დავალებაზე მუშაობისას მოსალობთან მქონდა მოთმიუიტათ როული უკავშირი მუშავდი ინდივიდუალურად ყველა მოსწავლესთან დავალება იშვებოდა ახალი დეტალებით, საჭირო ინფორმაციებით და იშვებოდა და იქნებოდა საvalueOf პროდუქტი მოხსენების სახით და აღნიშნავ რომ ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო მინდა გითხრათ ამ თემაზე მუშაობა და ამ დავალებაზე მუშაობა იმიტომ რომ ჩემთვისაც იგი ახლოს ვარ მეურნეობის მეურნეობის ამ დარგთან მაგრამ ბევრი რამ იყო ძალიან უცხო ძალიან საინტერესო ხილის ახალი ჯიშები მეც პირველად ავიგე და თეოლოგიშთან დაკავშირებით მოochondათ ახალი ინფორმაციები და ამას Usa dagebdnen im ჩვენი სოფლის ბუნებრივი კომპონენტებს, კლიმატის, გათვალისწინებით ლა ჩაპტურ კომპონენტებს და ეს ჩემთვის იყო ძალიან ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი და მეც ძალიან ბევრი რამ გავიგე ამასთან დაკავშირებით. ა მინდა გითხრათ რომ უმრავლესობა მოსწავლეთა ناشრომებისა იყო ინფორმაციულად დატვირთული მართლა ძალიან ძალიან ბევრი ინფორმაცია მოიჯეს აი ამ საკითხებთან დაკავშირებით საინტერესო იყო გადმოცემული თანამედროვე სტანდარტების გათვალისწინებით რა უცხებელი პიროვნებია გასათვალისწინებელი მაღალი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციის საწარმოებლად აიყო მოსალთა натиლი, ცირენ натиლი, რომელსაც კომპლექსური დავალები, რომელთა კომპლექსური დავალება საკითხებს მოიწადა განqedebula და მაგალითად ვთქვათ, წარმოადგენერე კონდა ხილის ჯიშები, ან წარმოიჩნობდა მაცივარი უნახავს სოფელში ან სადღაც და ამაზე კონდა ან მამისგან კონდა, ოჯახის წევრებისაგან მონაყოლი, მაგრამი იყო განqedebulad ეს ინფორმაციები მოტანილი მათ დავალება შიდა იყოს სუსად შესრულებული დავალებათ ინფორმაციის სიმწრის გამო ჩვენ სკოლაში არ გვაქვს ინტერნეტი და ბავშვები ფორმაცია ზيرთა და მოიჯებდნენ სახჩი და იყო რამოდენ ორი مؤسსავლე იყო რომელსაც ინტერნეტის საშუალება არ ჰქონდა და ისინი გაკეთილზე ეცნობოდნენ აი ამ თემასთან დაკავშირებული ინფორმაციებს მოგახსენებთ რომ კომპლექსურ დავალებებზე მუშაობისას გამოიწვა პოზიტიური მხარეები ამ რომ პროცესში მოსავლეებმა შეძლეს პრობლემის შეფასება გადაჭრის გზების მოძიება, წარმოსახვით და შემოქმედებითი უნარის გამיתარება. თავი იხსნეს საჭირო ადამიანებთან და იცით, აქ რაღაცა ისე არ მავიწყდება და არც არასოდეს დამავიწყდება. იცით, როგორ მოდიოდნენ ბავშვები, აი სიხარულით რომ ეს მამამ არიწოდაო და მე უთხარიო და აი papas უთხარიო ესო და გაუკვირতো ესო საიდანიციო და ძალიან ისეთი ხალისით ცვლიდნენ ამი ინფორმაციებს და მე საუბრებოდნენ და მე საუბრობდი ერთმანეთს და აი მათვის იქით რას მსმნობდი მათში როაიჩ მე ვარ ადამიანი რომელსაც შემიძლია რაღაცა შევცვალო ჩემს ხოვრებაში თუ ჩემს ოფლის ჩემი ჯანმრთელობაში თუ ჩემი ოფლის ჯანმრთელობაში თუ ჩემი რეგიონის ხოვრებაში აა გააცნობიერეს რომ ქვეყანა სწირდება მათი დახმარება და ესეც ძალიან კარგად გააცნობიერეს ბავშვებმა gauchndat ინტერესი თავისი ქვეყნის საკუთარი რეგიონის ეკონომიკური განვითარების მიმართ gauchndat სურვილი საკუთარი ცხოვნა გამოიყენონ შემდგომ ეტაპზე სწავრობის კონტექსტში და სხვათა შორის სათითაო ყველა უკვე ფიქრობს როგორი ბაღი უნდა გააშენოს, სად უნდა გააშენოს და რაჯიშები უნდა შემოიტანოს და როგორ უნდა რა შემოსავლები უნდა კონდეთ. ჩამოყალიბდეთ სამოქალაქო პასუხისგებლობა. აა გამოიკვეთა სირთულეებიც, იმის გამო რომ ჩვენი სკოლა როგორც მოგახსენეთ, არ არის უძრავი ყოფილი კომპიუტერული ტექნიკით, ინფორმაციის მოძიება მოსავლებს უწდებოდაც სახში. რამოდენიმე მოსავლე ინტერნეტის არქონის გამო ეფარგლებოდა მხოლოდ გაკვეთილზე მიღებული ცოდნით. აქვს და თქვენს ნებართვით მინდა წარმოგიდგინოთ ერთ-ერთი კომპლექსური დავალება. და შემ შეგோம் გაჩვენებთ აუცილებლად აქ მაქვს წინ ერთ-ერთი სა xãულებები მოიძიეს ბავშვება ერთ-ერთი ფერმერიდან 2022 წელს გამოცხებული, სადაც ძალიან კარგად დაა და ჩემთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა და მე მე ჩემს მეზობლებსაც გავაცანი ეს. აა ნუ სხვადასხვა ხილის მოყანის რომ რა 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 საშუალებები უნდა გამოიყენონ იმისთვის რომ მიიღონ თანამედროვე თანამედროვე ბაზრის შესაბამისი ევროპული სტანდარტის ხილი. აა რა ეხლა კი დაპირების ამებრო წარმოგიდგენთ კომპლექსურ ერთ-ერთი კომპლექსურ დავალებას რომელიც ჩემთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა და იმედია თქვენც შეაფასებთ. შიდა ქართლის რეგიონის ეკონომიკის ზრდასა და მოსახლეობის შეხოვების დონის ამაღლებისასთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ოფრის მეურნეობის ტრადიციული დარგის მეხილეობის როლის კიდევ უფრო ზრდას და წამყვანი როლის შენარჩუნებას. რეგიონის მოსახლეობის უძრავი უმრავლესობა და საქმეულია ხილის მოყანისა და წარმოების სფეროში. ამდენად შემოსავლის ძირითადა ხაროს ხილის რეალიზაციიდან მიღებული შემოსავლები წარმოადგენს. ტრადიციული რუსული ბაზრის გაოქმების შემდეგ რეგიონის მოსახლეობის მთავარს აზრნობს წარმოადგენს ხილის გასაღების ევროპული ბაზრის ათვისება და მაღალ კონკურენტუნარიანი ეკოლოგიური ცოფთა მაღალ ხარისხიანი ხილის წარმოების აუცილებლობა. რაც მოსახლეობის უმრავლესობას რაც მოსახლეობის უმრავლესობა ვერ ახერხებს. ამ ხრი უნიშნულოვანია ევროპული სტანდარტების დაמקდრება ხილის წარმოების პროცესში უპირველესად აუცილებელია და მნიშვნელოვანი ბაღების გაშენების თანამედროვე წესებისა და ტექნოლოგიების გათვალისწინება. ენერგე მასალად გამოყენებადი უნდა იყოს უხმოსავლელი და რეგიონის კლიმატური პირობებისadm ნაკლებად მომთხოვნი ჯიშები. უმჯობესია ბაღი გაშენდეს ხეხილის ძლიერისაზირით, რომელიც ხანძლებად ინარჩუნებს მსხმოიარობას. ბაღის დაგეგმარების პროცესში გასათვალისწინებელია წვეთოვანი წყლის სისტემის დანერგვა, ეს მეთოდი ახquet წყლის დანაკარგებს და ათავად ის უფლებს მუშა ხალხო წვის მციმesamუშაოსგან. თანამედროვე ევროპული ბაზარი მოითხოვს ეკოლოგიურაც უფრო ბიოპროდუქტებით მომარაგებას, რაც კონტროლდება 2000 წელს შემუშავებული საერთაშორისო სამართლებრივი დოკუმენტის ბიოუსაფრთხობის კარტახენას ოქმის სახით. ამისათვის აუცილებელია ხელის საწარმოებლად მამნებლებთან გზოლისათვის და ნიადაგის განოყიერების პროცესისთვის გამოიყენოთ არაქიმიური პრეპარატები და პესტიციდები, არამედ ევროპულ ბაზარზე არსებული მსხვილი კომპანიების გერმანია BASF, Bayer-ი პროდუქცია რომლებიც ბუნებრივ მასალაზე დაყნობენ და წარმოდგენენ დაავადებებთან ბრძოლის და ხუმუსის შემწოળ ორგანულ ნაერთებს. როგორც უცხო საფაურბენიანი ბძანები და კეთილი ხე კეთილს მოიბამს, თوارა ხილი ენერგიი კარგი არ იქნება და არცა ცუდი ხერწყიტა და კასმიკსაკეთდება. სამწუხაროდ რეგიონში არსებული ვაშლის მსხლის ატმის კლიავის ბაღების მნიშვნელოვანი ნაწილი წარმოქმნელია ისეთი ჭიშებით, რომლებიც არასახსოებს დანავედროებაზრის მოთხოვნებს და კონკურენციას ვერ უწევს ახალ გენოტიპებს. ამიტომ აუცილებელია ბაღები გავაშენოთ შეხეთი ესეთი ევროპული ჯიშებიდან რომლებიც განსაკუთრებული ბიოლოგიური და სამედურნეო ღირებულებით გამოირჩევიან. კერძო ფაშლი ჯიშებიდან ყურადღება მსიმცხურებს ანგოლტის შეხეთი, შეხეთიდან წარუვაებელი ვაშლიჯიში აストრამელი გერმანიიდან, გერმანიაში წარუვაებელი ელისა ჰოლანდი ჰოლანდიური ჯიში გახლავთ შამპიონი შეხეთის. ხის ხიშებიდან სანტა მარიამ, იტალიური ჯიები გახლავთ კარმენი, ასევე იტალიური გახლავთ აბატი ფეტელი, ფრანგული ჯიში გახლავთ ლია ვიძიშებიდან ემპერსი ამერიკის შეერთებული შტატების სუეჯი ძალიან აქტუალურია ეხლა ჩემს სოფელშიც უკვე და ძალიან מחარებს რომ ბავშვებმა ეს მიაგნეს და აფიქსირეს პრეზიდენტი დიდი ბრიტანეთი იოიო გერმანია ეს შეთსაც ახალი იყო და მე გონი სოფელში არც მეგულებაເຈრჯერობი თ ესიში ათ მიჩიშებიდან მაქსი იტალიული ძიში გახლავთ ანბრა კალდეზი ეს იტალიური გახლავთ იტალიური ჯიში იმისათვის რომ მოსავალი უდანაკარგოდ მივიღოთ აუცილებელია კატასტროფული კლიმატური მოვლენებისაგან ხეხილის ბაღების დაცვა კარაციცავის ზოლების გაშენება ეთკვის საწინააღმდეგო ბადეების გაკეთება ასეთი არასესობის შემთხვევაში კი ყოველწლიურად გასათვალისწინებელია სადაც დო კომპანიებიდან თანამშრომლობა იმისათვის რომ ჩვენს მიერ მოყანილ მახილმა ხანგრძლიvad არასეზონურ პერიოდში შეიძლება ინარჩუნოს გემონური და სასარგებლო ჩნებები აუცილებელია მოკრეფისთანავე მოვათავოთ სამაციოური პირობებში რაზეც ხილის ბაღის გაშენების თანავე უნდა ვისრულოთ მე პირადად აუცილებლად ვიზრუნებ ხილის რეალიზაციისათვის ხელშეწყობის მიზნით მის რეკლამირებაზე როგორც გוועובნება ეს моставле აქვე ა გვაქვს მეორე დანარჩი კომპლექსური დავალების მეორე დანარჩი და წარმოგიდგენთ მასაც და icit აუცილებლად მინდა გითხრათ რომ აქ დავალებაში არისო წარმოდგენილი მაგრამ ერთ-ერთი ბავშვის ნაშრომში საინტერესო რამ აღმოვაჩინე ის ბავშვი აღნიშნავდა თავის მოსაზრებაში რომ ჩემთან ჩემი მეზობლებიც ამყნობენ ხილს და ჩვენ და ძალიან დადებითად აფასებდა ამ მომენტს რომ ჩვენ მისგან შევიძინეთ ეს ნამწენი და ჩემს ახლობლებმა შეიძინესო და გウェუბნებოდა და აყალიბებდა აზრს რომ საქართველოსი კი არ შემოგchondes ეს ნამწენი რომელიც ძირადღირებულია არამედ აქვე გაჩნდა სინერგმეურნეობები ჩვენს რეგიონში რომელიც რეგიონის მოსახლეობას უზრუნველყოფს სწორედ აი ამ ნამყენით და ხილის ბაღების გაშენება იქნება უფრო მეტად ეფექტური, უფრო მეტად შემოსავლიანი. აა მინდა გითხრათ რომ აა ჩემთვის ძალიან საშიხარულო იყო ბავშვების მიერ მოტანილი ყალა ეს დავალება და რა თქმა უნდა მო validType შეფასება, განმოვითარებელი შეფასებით რასაკვრელია. აივითა აქ არ მაქვს მონტანელი და არ მაქვს ჩადებული. აა მოიხსენებათ რომ ეს ჩემთვის პირველი კომპლექსური დავალება იყო და რასაკვრელია დახვეცა ამ დოკუმენტაციის წარმოების პროცესს, თუმცა რასაკვრელია ყველა ეტაპზე ჩვენ მქონდა კავშირი ერთთან და სწორებდით, ჩანართებს ვაკეთებდით. აა დააფასებდით, რა იყო კარგი და რა ზე უნდა შეჭერებულიყო და რა ზე უნდა დაემახვილებინა ყურადღება, თუმცა სამწუხაროდ ამ კომპლექტ ამ პრეზენტაციაში არ მაქვს ეს ჩადებული, რასაც შემდგომში აუცილებლად გავითვალისწინებ.